სახალხო ღონისძიების ფარგლებში თბილისის გალერეაში ვირტუოზი პიანისტის დავით ალადაშვილის კონცერტი გამართა. პიანისტი არაერთი კონკურსის გამარჯვებული და ჯილდოს მფლობელია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. დავითის უნიკალურმა პროექტმა პიანინო მთელი საქართველოს შემოიარა. კონცერტის პარალელურად თბილისის გალერეაში სამეჯლისო ცეკვების პერფორმანსიც მოეწყო. განსაკუთრებულად ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ არ ქუთაისში და აი აქ ხვდები ახალწელს და თანაც კონცერტით ყოველთვის მიხარია ქუთაისში. შესრულება ამას მიმეორე ყოველთვის არ და ვიღლები რომ ვამბობ რომ ეს არის ჩვენი ბრილიანტი ქალაქი, თავისი ბრილიანტი წარსული და აწყოთი და იმედია რომ მომავალშიც სწორედ რომ აი ასე გავაგზლებთ. ჩვენ მარტო ის წელი რომელიც ახლა გავიარეთ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ქალაქისთვის, მე ვიცი, რამდენი ახალი პროექტი დაიწყო დღევანდელი დღეს, მთლიანად დღესასწაულია ყველა ქუთაისში ისელისთვის და მიხარია რომ ერთ-ერთი პატარა ნაწილი მეც ვიყავი და ამაზე უკეთ ადგილას ვერც წარმომედგინა ახალი წლის შეხვედრა, ესე რომ გილოცავთ და დიდი მადლობა რომ მეც მიმაღებინეთ მონაწილეობას. დღევანდელი პროგრამა სპეციალურად შედგენილი იყო რა თქმა უნდა საახალწლო განწყობით, შუმანის კარნავალი, რომელიც სწორედ ახალ წელზეა შექმნილი და რაც ყველაზე მთავარია, გალაქსი საიდანაც იყო ლაღიძე, აუცილებლად დავასრულე კონცერტი რევაზ ლაღიძის რონდო დოგატით. დღეს მაესტრო გაგვაოცა, აბლეთ მე კლასიკი ძალიან მოყვარული ვარ და ჩემთვის დღევანდელი დღე მართლაც ლამაზი ღირსი სანიშნავი დღე არის. მე მინდა რომ ასეთ ლამაზ დღეს მიულოცო სულიად საქართველოს დამდეგი 2018 წელი, მინდა რომ უსურვო რომ ყველაფერი ცუდი იყოს და წარსულში დარჩენილიყოს და ყველა ჩვენი ოცნებები რაც არის ჩვენი ქართველი ხალხის ჩვენი მოსახლეობის ოცნებები ყველა ასრულებულიყოს 2019 წელიწადში და მე რომ ყველა ბავშვს ყავდეს მშობელი, ყველა მშობელს ბავშვი ყავდეს და რა ვიცი ძალიან ლამაზი ზღაპარი იყოს მომავალი ჩვენი 2019 წელი. დღეს ჩვენ შევასრულებთ ცეკვარუმბას გუნდურად, შემდეგ პასადობს და გილოცავთ ახალწელს და მრავალს დაესწარეთ. გილოცავთ ახალწელს, რავას დაესწარეთ ოჯახებთან ერთად, მეგობრებთან. დღეს საერთოდ მრავალფეროვანი არის სია, მაგრამ ჩვენ პირადად შევასრულებთ ვალს. საახალწლო ღონისძიებები გალა კონცერტი ცენტრალურ მოედანზე დასრულდება. კონცერტში რობი კუხიანიძე ჯგუფი აუტსაიდერი, კეთატო ჩარკვიანი და ლუკა ზაქარიაძე მიიღებენ მონაწილეობას.